ჩვენ უკვე ნასწავლი გვაქვს ფოტოსინთეზი და ვიცით მისი სინათლის და სიბნელის ფაზები, უფრო სწორად კი სინათლეზე დამოკიდებული და დამოუკიდებელი რეაქციები და ვიცით რომ სიბნელის ფაზას ეწოდება კალვინის ციკლი და ამ კალვინის ციკლში გვაქვს ერთი საკვანძო ფერმენტი რიბულოზო ბისფოსფატ კარბოქსილაზა ოქსიგენაზა, რომელსაც რუბისკო დავარქვით, სახელის დავწერთ აქვე, რიბულოზო ბისფოსფატ კარბოქსილაზა ოქსიგენაზა. და მოკლედ, როდესაც ყველაფერი მიდიოდა ჩვეულებრივად, ანუ კლასიკური კალვინის ციკლის სტადიაზე, ასე ვთქვათ, კალვინის ციკლის ამებრ, შეიძლება ასე ვთქვათ, მაშინ რუბისკო გამოიჩენდა უფრო მეტ აფინიტეტს CO2-ის მიმართ, ანუ მას ჰქონდა კარბოქსილაზური აქტივობა და ის CO2-ის მოლეკულას დაუკავშირდება რიბულოზა ბისფოსფატს, კერძოდ ანუ ის ერთ საიდზე, ის ხომ ცილოვანი ფერმენტია, დაიკავშირდება CO2-ს, მეორე საიდზე დაიკავშირდება RBP-ს, ანუ რიბულოზა ბისფოსფატს. ეს წინა ვიდეოში თუ არ ვცდები, ესე გვეწერა ლათინური ასოებით, ანუ RBP, ანუ რიბულოზა ბისფოსფატი, ეს ერთ და იგივეა. მოგალთ, ის დაუკავშირდება ამ ორ მოლეკულას ერთმანეთს და თითო ესეთი მოლეკულების დაკავშირების შედეგად მიიღებოდა ორი პროდუქტი მოლეკულა, გერძოდ ეს იყო ფოსფოგლიცერატი, ორი მოლეკულა ფოსფოგლიცერატისა, რომელიც იყო სამი ცესგან შემდგარი, ანუ სამნახშირბადიანი მოლეკულა. მოდი ბარემ ფოსფოგლიცერატის ისე დავწეროთ, როგორც წინა ვიდეოში გვეწერა, და შემდეგ აქედან უკვე მიიღებოდა ორი ფოსფოგლიცერალდეჰიდი, იგივე პიგალი, ან იგივე G3P, სამივე, ეს ყველა ერთ და იგივე დასახელება, ერთ და იგივე მოლეკულისა. და ამ დროს ყოველ 6 ასეთ მოლეკულაზე, ანუ ამისთვის რომ 6 მიგვიღო, აქ უნდა ვიღო 3-3, ანუ 3 ნახშირბადისა და 3 რიბულოზა ბისფოსფატის, 3 ნახშირჟანგისა და 3 რიბულოზა ბისფოსფატის დაკავშირების შედეგად აქ მიიღებოდა 2 არამედ 6 ფოსფოგლიცერატი და 6 ფოსფოგლიცერატიდან წარმოქმნოდა 6 ფოსფოგლიცერალდეჰიდი და 6 ფოსფოგლიცერალდეჰიდიდან 5 დაბრუნდებოდა ციკლში იმისათვის, რომ წარმოექმნა ისევ 3 რიბულოზა ბისფოსფატი, ანუ აქ წავიდოდა 5. მოდი დავწეროთ ასეთი ფორმით, გლიცერალდეჰიდ 3 ფოსფატი 5 წავიდოდ, აქ რო გადავთვალოთ არაფერი არ შეგვეშალოს, ეს არის 5 ჯერ 3 ნახშირბადიანი მოლეკულა, ხოლო რიბულოზა ბისფოსფატი დამავიწყდა შემეხსენებინა, რომ არის 5 ნახშირბადიანი და 3 ჯერ 5 15, ანუ ყველაფერი წონასწორობაშია, ხოლო ერთი ფოსფოგლიცერალდეჰიდი, ან იგივე გლიცერალდეჰიდ 3 ფოსფატი დატოვებდა ციკლს იმისათვის, რომ წარმოქმნილიყო ნახშირწყლები. ზოგადად ფოტოსინთეზის მიზანიც ხომ იყო, რომ CO2-ის ფიქსაციის შედეგად მიგვიღო ორგანული ნივთიერებები, კერძოდ ნახშირწყლები, და აქ რომ ჩვენ მაგალითად 3-3-6-6 აგვიღო, აქ უკვე გამოვიდოდა ორი პიგალის მოლეკულა, ანუ ორი ფოსფოგლიცერალდეჰიდის მოლეკულა, რაც თავისუფლად გლუკოზის დასინთეზებისთვის იქნებოდა საკმარისი. როგორც უკვე ვახსენეთ, რუბისკოს აქვს ერთი პატარა ხარვეზი, კერძოდ მას გააჩნია აფინიტეტი არამხოლოდ ნახშირორჟანგის, არამედ ჯანგბადის მიმართაც, ანუ მას შეიძლება გამოიჩინოს ხანდახან ოქსიგენაზური აქტივობა, რაც ხარვეს ქმნის კალვინის ციკლში და ჩართავს, ასე ვთქვათ, ალტერნატიულ მეტაბოლურ გზას, რომელსაც ფოტორესპირაცია ეწოდება. და რა ხდება ფოტორესპირაციის დროს? ამ დროს იმის გამო, რომ რუბისკომ დაიკავშირა ორი CO2-ის ნაცვლად, მიიღება აქ 6-ის ნაცვლად უკვე 5 ფოსფოგლიცერატი და აგრეთვე მიიღება 5 ფოსფოგლიკოლატი. 5 ფოსფოგლიცერატიდან უკვე 6-ის ნაცვლად, რა თქმა უნდა, მიიღება 5 ფოსფოგლიცერალდეჰიდი, რის გამოც აღარ იქნება, აღარ გამოთავისუფლდება ერთი იმისათვის, რომ წარმოქმნას ნახშირწყლები და აღარც RBP-სთვის საკმარისი, ეს არ გვექნება პროდუქტი აქ, რომ წარმოქმნას რიბულოზა ბისფოსფატი. ანუ ეს ციკლი ზოგადად დაირღვევა, კალვინის ციკლი, და დაიხარჯება ის მიღებული NAD pH-ები და ATP-ები, რომლებიც ჩვენ მიიღეთ სინთლის ფაზაში. ანუ ეს არის ერთგვარი ხარვეზი ამ ციკლში და ზოგადად არსებობს სცენარები, რომლებმაც იპოვეს ალტერნატივა, ასე ვთქვათ, იპოვეს გამოსავალი, თუ როგორ შეიძლება თავი აარიდონ ფოტორესპირაციას და როგორ მოახდინონ მათ მიერ, ასე ვთქვათ, წარმოქმნილი პროდუქტების შენახვა და აკუმულაცია. ერთ-ერთი ასეთი გამოსავალი რეალურად არის უჟანგბადო გარემოს შექმნა, იმისათვის რომ ნაკლებად დაიკავშიროს რუბისკომ ჟანგბადი და დაიკავშიროს CO2, და ამისათვის გარკვეული ხრიკები არსებობს სცენარეებში, ბჭყალებში ხრიკები, რა თქმა უნდა, არის სცენარეთა გარკვეული კლასი, რომლებმაც განიცეს ერთგვარი ევოლუცია და ისინი წარმართავენ პროცესს, რომელსაც ეწოდება CO4 ფოტოსინთეზი. მოდი ჯერ სანამ ამ პროცესის, ანუ CO4 ფოტოსინთეზის განხილვაზე გადავიდოდეთ, ჯერ გავიხსენოთ სცენარის ანატომია. იდეაში დეტალურად არ გვისწავლია, მაგრამ ეხლა რაღაც პატარა წარმოდგენა შევიქნოთ, ხოლო დეტალებში აუცილებლად იქნება სხვა ვიდეო,
ამ თემასთან დაკავშირებით უფრო დეტალებში გავიგოთ მცენარის ანატომია. მოდით ახლა დავხატოთ აქ ფოთოლი ჩვენ. ფოთოლს ზედაპირზე გააჩნია გარკვეული პატარა ფორები. სასწორედ ამ ფორების მეშვეობით ხდება გასთაცვლა, ამ ფორების მეშვეობით ხდება აორთქლება წყლისა ზედაპირიდან. ამიტომ არის რომ მშრალ ჰაერში, როგორც წესი, ოდესაც მშრალ ამინდებში ან ცხელ ამინდებში მცენარეები ამ ფორებს ხურავენ, რათა შეამცირონ წყლის გარგვა, ანუ აორთქლება. მოკლედ ეს არის ფორები. და განივჭრილში რომ წარმოვიდგინოთ ჩვენ ფოთოლი, დაახლოებით ასეთი სურათი იქნება. ძალიან უხეშად რომ წარმოვიდგინოთ, ეს იყოს განივი კვეთა ფოთლისა, ეს იყოს სწორედ ფორები. ზოგადად მოდი ძალიან გამარტივებულად დავხატო მხოლოდ იმ ელემენტებს, რომელიც ამ ეტაპისთვის გჭირდება. რეალურად გაცილებით უფრო რთული აგებულება აქვს ფოთოლს, აქ არის ეპითელური უჯრედები განლაგებული, მაგრამ ეს ზედაპირზე არსებული უჯრედები ფოტოსინთეზში არ მონაწილეობენ. ჩვენ ახლა გვაინტერესებს უფრო ფუნქციურად დატვირთული სხვა უჯრედები და ამ უჯრედებს ეწოდებათ მეზოფილური უჯრედები, რომლებიც შედარებით უფრო ღრმად არიან განლაგებულები და პატარა დაშორებაც არის მათ შორის. ეს არის ესე იგი, როგორც გვახსენე, მეზოფილური უჯრედები, რომლებიც შედარებით უფრო შუაში, ანუ სისქეში არიან განლაგებული მცენარეში. ამ ფორების მეშვეობით, როგორც ჩვენ უკვე ვახსენეთ, აღწევს როგორც ჯანგბადი, ისევ ნახშირორჟანგენ. ზოგადად ეს ცალცალკე კი არ შედიან, ასე რომ წარმოვიდგინოთ, თლიანად ჰაერი შედის ამ ფორების მეშვეობით და ჰაერი ტოვებს ამ ფორების მეშვეობით მცენარეს. უბრალოდ ჰაერი შეიცავს თავისთავად ჯანგბადსაც და ნახშირორჟანგს და კიდევ აზოტს და მთელ რიგ სხვა აირებს და ნივთიერებებს, რომლებიც ჰაერში გვხვდება, მაგრამ ამ შემთხვევაში აქცენტი ჩვენ მაინც ჯანგბადზე და ნახშირორჟანგზე გვაქვს გაკეთებული. და თავი იმის გამო რომ ერთგვარი შუალედური რაღაც სივრცეები არსებობს ამ უჯრედებს შორის, როგორც C2, ისევე O2 აღწევს ამ უჯრედებამდე. ანუ ის ფაქტი რომ სელექცია მოხდეს ერთგვარი, რომელ შეუშვებს ეს უჯრედები, მაინც და მეც ვერ მოხერხდება, იმიტომ რომ თავისუფლად აღწევს აირი, ჰაერი და აირები ამ უჯრედებამდე და ამ უჯრედებში მიმდინარეობს ასეთი ერთგვარი რეაქცია, რომელსაც ახლავე განახებთ. თუ ჩვენ საუბარი გვაქვს CO2 მცენარეებზე, ასე ეწოდებათ მცენარეებს, რომლებსაც ერთგვარი ევოლუცია აქვს განსტილ და შეუძლიათ CO2 ფოტოსინთეზის წარმოება, სწორედ ეს CO2 ფოტოსინთეზი მეზოფილურ უჯრედებში მიმდინარეობს ასეთ მცენარეებში და ამ დროს CO2 ფოტოსინთეზის დროს შემოსული CO2 უკავშირდება მოლეკულს, რომელსაც შემოკლებით PEP ეწოდება, ხოლო ის იგი ფოსფენოლპირუვატი. და აქ უკვე გვაქვს სხვა ფერმენტი, რომელსაც ეწოდება PEP კარბოქსილაზა, ან ფოსფენოლ კარბოქსილაზა. ხდება ასე ვთქვათ მათი ერთმანეთთან დაკავშირება და მიიღება ამ შემთხვევაში უკვე 4 ნახშირბადიანი პროდუქტი, რომელიც ჩვენთვის კარგად ცნობილია, ეს არის ოქსალოაცეტატი, რომელიც ჩვენ კრეფსის ციკლში გვხვდებოდა. და ეს მთელი განსხვავება C3 ფოტოსინთეზისაგან, როდესაც ჩვენ ვიღებდით პირველ პროდუქტს 3 ნახშირბადიან მოლეკულას და მოდი აქვე პარემ. მე მგონი არ მithქვამს წეგან S3-ის, ეს არის ჩვეულებრივი C3 ფოტოსინთეზი, რომელიც ჩვენ აქამდე ვისწავლეთ. ალბათ უკვე მივხვდით სახელი C3 და C4 გამომდინარეობს მიღებული, ასე ვთქვათ, პირველი პროდუქტის ნახშირბადების ატომების რიცხვებისაგან, ანუ C3 ფოტოსინთეზის დროს მიიღებოდა ფოსფოგლიცერატი, რომელიც 3 ნახშირბადიანია, ხოლო აქ უკვე ჩვენ მივიღეთ ოქსალოაცეტატი, რომელიც არის 4 ნახშირბადიანი და სწორედ სახელი C4 ფოტოსინთეზი აქედან მომდინარეობს. აქ ხდება ძალიან საინტერესო რაღაც, კერძოდ ჯერ ოქსალოაცეტატი წარმოქმნის ან მალატს, ან ასპარტატს, საიდანაც ორივე არის 4 ნახშირბადიანი. და სწორედ ამის შემდეგ ხდება ერთი ძალიან საინტერესო ფაქტი, რომელიც თავიდან შეიძლება უცნაურად მოგეჩვენოთ. კერძოდ, კვლავ მიიღება პეპი, ანუ ფოსფენოლპირუვატი, და გამოთავისუფლდება CO2. აქვე გაჩნდება ხა ერთი შეკითხვა, კი, მაგრამ რა აზრი აქვს ზოგადად ამ ციკლს? ჩვენ მოვახდინეთ ფიქსაცია CO2-სა და შემდეგ ისევ გამოიყვეს CO2. ანუ ეს არის ერთგვარი თითქოს უაზრო ციკლი, რომელსაც ჯერ ვაფიქსირებთ, შემდეგ გამოვათავისუფლებთ CO2-ს. მაშინ რა აზრი აქვს ამ CO2 ფოტოსინთეზს? და აქვე გეტყვით, რომ რეალურად ამ რეაქციათა გარკვეული ნაწილი მიმდინარეობს ერთ უჯრედში, გარკვეული კი სხვა უჯრედში, ანუ კერძოდ რეაქციათა უხეშად რო ვთქვათ, ეს ნაწილი მიმდინარეობს ერთ უჯრედში, ხოლო მალატისაგან ან ასპარტატისაგან CO2-ის გამოთავისუფლება მიმდინარეობს სხვა უჯრედში. რომელ სხვა უჯრედზე მაგ საუბარი ახლავე მოგახსენებთ? დაუბრუნეთ ისევ ჩვენ განივჭრილს, რომელიც ჩვენ აქამდე დავხატეთ. ანუ გარდა მეზოფილურ უჯრედებისა, რომლებიც ჩვენ აქ დავხატეთ, მცენარეში ხდება უფრო ღრმად არსებული სხვა უჯრედები, რომელსაც გამტარიკონის უჯრედები ეწოდებათ. და რატომ ვქვია გამტარიკონ? ამას ჩვენ ვისაუბრებთ ამ თემაზე უფრო დეტალურად, როდესაც უფრო კარგად ვისწავლით ანატომიას მცენარეებისა. ეს არის გამტარიკონის უჯრედები. და მოდი ახლა ამოვიხატოთ ერთი მეზოფილური და ერთი გამტარიკონის უჯრედი, რომლებიც ერთმანეთს მეზობლები არიან.
ეს იყოს ჩვენი მეზოფილური უჯრედი და ეს იყოს მისი მეზობელი ქამტარიკონის უჯრედი. თუ გახსოვთ, თუ გაიხსენებთ ვიდეოში, როდესაც ჩვენ შევადარეთ ერთმანეთს ცხოველური და მცენარეული უჯრედი, იქ ჩვენ ვახსენეთ, რომ ორ მეზობელ მცენარეულ უჯრედს შორის შეიძლება იყოს მილაკომანი კავშირი, რომელსაც პლაზმოდესმა ეწოდებოდა, ერთგვარ რაღაც ციტოპლაზმური ხიდაკების ფორმა რომ გააჩნია მას და სწორედ ამ შემთხვევაში ეს ორი მეზობელი უჯრედი ერთმანეთთან არის პლაზმოდესმის მეშვეობით დაკავშირებული და სწორედ ამ პლაზმოდესმის საშუალებით ხდება ამ ციკლის შედეგად მიღებული მალატის გასვლა გამტარიკონის უჯრედის membranashi და სწორედ აქ გამოათავისუფლებს მალატი CO2-ს და თვითონ დაბრუნდება უკან რომ მივიღოთ ისევ ფოსფენოლ პირუატი. ანუ როგორი რაღაცა ხდება რეალურად. მთლიანად ეს CO4 ფოტოსინთეზი მიმდინარეობს. აი ამ უჯრედში, მეზოფილურ უჯრედში, საიდანაც ხდება ესე იგი ფოსფენოლ პირუატთან დაკავშირება CO2-ისა, წარმოიქმნება ოქსალოაცეტატი. შემდეგ წარმოიქმნება მალატიან ასპარტატი და უკვე ეს მიღებული მალატიან ასპარტატი პლაზმოდესმის მეშვეობით გადის გამტარიკონის უჯრედის membranashi, გადის ამ უჯრედში, გამოათავისუფლებს CO2-ს და ბრუნდება უკან, რომ წარმოქმნას პეპი, ანუ ფოსფენოლ პირუატი. ამის შემდეგ, როგორი რაღაც ხდება, რომ დავაკვირდეთ, ჩვენ მივიღებთ რეალურად გარემოს ამ უჯრედების სახით, სადაც მხოლოდ CO2-ია. ანუ გამტარიკონის უჯრედებში უკვე ჟანგბადი აღარ იქნება, იმის გამო, რომ ჯერ ისინი საკმაოდ ღრმად არიან CO2 და O2 მათამდე აღარ აღწევს, ან იმის გამო, რომ ვერ აღწევს ჰაერი, ვერ შეახცევს თავისთავად ჟანგბადიც, იმის გამო, რომ ისინი ღრმად არიან და ხდება ერთგვარი სელექცია, ანუ ამ CO2 ფოტოსინთეზის არსებობის და მათ შორის პლაზმოდესმების არსებობის გამო ხდება ის, რომ გროდება მხოლოდ CO2 ამ უჯრედებში და ხო უკვე ამ უჯრედებში წავა ეს კლასიკური კალვინის ციკლი, რომელიც ჩვენ ვისწავლეთ. ანუ ამ უჯრედებში, გამტარიკონის უჯრედებში გვაქვს ისო ფერმენტი რუბისკო, რომელიც რა თქმა უნდა გააჩნია აფინიტეტი როგორც CO2-ის, ისე ნახშირო ისე ჟანგბადის მიმართ, მაგრამ იმის გამო რომ ჟანგბადი არ არის, ფიზიკურად ვეღარ წარიმართება ფოტორესპირაცია, ანუ მხოლოდ და მხოლოდ კალვინის ციკლის მიმართულებით წავა ეს მეტაბოლური გზები, ანუ ეს რეაქციები და ასე მოხდება თავის არიდება ზედმეტი პროდუქტების ხარჯვისაგან. ანუ აღარ დაიხარჯება ATP-ი და ნატრიაში იმის გამო, რომ ფიზიკურად აღარ არის აქ ჟანგბადი, რომ დაიკავშიროს რუბისკომ და წარიმართოს მეტაბოლური გზა, რომელსაც ფოტორესპირაცია ეწოდება.